გამარჯობა, მოგესალმებით კიდევ ერთხელ და ვიწყებთ გადაცემას დღის საუბრები რადიო თავისუფლება ეთერში და ჩვენ ვაგრძელებთ საარჩევნო სუბიექტების მასპინძლობას ჩვენს ეთერებში. დღეს ჩვენი სტუმარია დღეს შუა დღისას ბადრი გრიგალაშვილი, ოპოზიციის საერთო კანდიდატი, მაჟორიტარობის კანდიდატი ნაძალადევის რაიონში, სურავ გირჩი ჯაფარიძე, გირჩი მეტი თავისუფლება. ასეთი სახელით საარჩევნო სუბიექტს წარმოადგენს ის. მოგესალმებით. დიდი მადლობა. მოგესალმებით. ალბათ მოწესთვის. მადლობა რომ ჩვენთან ხართ. უნდა ვთქვა რომ გრძელდება გამოხმაურებები. როგორც ოპოზიციიდან, ისე მართველი ძალის მხრიდან, ფარული თვალთვალის მიყურადების თუ მოსმენის ამ ყველა მასალის გასაჯაროების თემაზე და უნდა ვთქვა ამ ეთერის დასაწყისშიც, რომ თავარი ბატონებო და ქალბატონებო არის გამოძიება ნებისმიერი ასეთი ფაქტის, რაც ნაკლებად გაისმის ამისკენ მოწოდებები, განსაკუთრებით გულისხმობ მართველი ძალის წარმომადგენლებს. აი ხომ ვიცოდით და აი ხომ ვამბობდით, მოქალაქებისთვის საკმარისი არ არის, არ აქვს მნიშვნელობა მათ პოლიტიკურ გემოვნებას და იმას თუ ვის ემხრობიან ისინი. რა იყო თქვენი მოლოდინი რეაქცია ამაზე, რაც გუშინ დლიდან უფრო? სიმართლე გითხრათ, ამ ხელისუფლების კანდიდაში აღარაფერი აღარ გვიკვირს. ჩვენ ვიცით, რომ ეს ხელისუფლება და მათ შორის წინა ხელისუფლებების ყოველთვის პოლიტიკურ ინსტრუმენტად და ძალაუფლების შესანარჩუნებლად იყენებენ სხვადასხვა ინსტიტუტებს, მათ შორის სულს, სასამართლოს, არ ვიცი, მათ შორის განათლების სამინისტროსაც კი, სადაც ადმინისტრაციულ რესურსს ატყავთ, იგივე მასწავლებლები გამოყენებული. ამ შემთხვევაშიც სუსი არის ჩვეულებრივი პოლიტიკური ინსტრუმენტი, რომლის რეალური ფუნქცია არის არ სახელმწიფო უსაფრთხოება მართლა, არის უბრალოდ მართლა პარტიის, ანი ბელადის უსაფრთხოება, რომელიც ეხა ამ წუთას ამ ქვეყანას თავზე აზის. აი წარმოდგენა რო გქონდეს მასშტაბის დონეზე, წელიწადში 140 მილიონამდე ხარჯავთ იმაში, რომ შევინახოთ სუსი. ანუ ჩვენი ჯიბიდან ამოღებული 140 მილიონით ვაფინანსებთ იმას, რომ რაღაცა ორგანომ გვითვალთვალოს, მოგვაყურადოს და ისე დროს ამოგვიღოს კომპრომატები, როცა მათ დაჭირდებათ. და ეს არის ერთ-ერთი სიმპტომი, უბრალოდ გამოვლინება ავტორიტარული რეჟიმების, რომლებიც ესე რომ ვთქვათ, ესეთი მეთოდები სტილობენ ხელისუფლებაში დარჩენას. და აი ამიტომ არის ზუსტად ეხა მნიშვნელოვანი ეს არჩევნები მათ შორის, რომ ესეთი პატარ-პატარა სიმპტომები რაც არის და დიდ პრობლემებს ქმნის, საბოლოო ჯამში დავამთავროთ ჩვენ დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიის რაღაც დამოუკიდებლობის ისტორიის მერე, ეს ვერ შევცვალეთ. ახალ-ახალი ადამიანები მოდიოდნენ ხელისუფლების სათავეში და ყველა თვითონ ირგებდა ესე რომ ვთქვათ ამ ინსტიტუტებს და ამას ჭირდება დასასრული. მათ შორის ეხლანდელი არჩევნები რო გვესმოდეს, არ არის უბრალოდ რაღაც ერთი ხელისუფლების ცვლილება მეორე ხელისუფლებით. ეს არჩევნები გულისხმობს იმას, რომ ერთპარტიული მართლობა, სადაც შეიძლება ყველა ინსტიტუტი შენ ხელში მოაქციო, გადაიბაროს კოალიციურმა მთავრობამ, რომლებიც შეთანხმებული იქნებიან კონკრეტულ პრინციპებზე, რომლის მიხედვითაც უნდა მართოთ ეს ქვეყანა. მათ შორის ჩვენ საერთოდ გვინდა სუსი რო გაუქვდეს, იმიტომ რომ როგორც თქვი ამას აქვს რაღაცა გესტაფოს ფუნქცია, როგორც ეს იყო ფაშისტურ გერმანიაში, როგორც ეს იყო რაღაცა კომუნისტების დროს და კაკებ ესე დაძდევდა ადამიანებს. ანუ ამან არ დაკარგა შინაარსი, უბრალოდ სახელწოდება შეიცვალა, რაღაც სახელმწიფო უსაფრთხოების დეპარტამენტი, მაგრამ პრინციპულად არის იგივე. ამიტომ სუსი არის თავისთავად გასაუქმებელი, თუმცა ეხა სუსის გაუქმებაზე საუბარი არის, ასე რომ ვთქვათ, აზრს მოკლებული, სანამ 2 ოქტომბერს არ მივალთ საარჩევნო ყუთებდათ და არ დავაფიქსირებთ კაფიოთ იმ პოზიციას, რომ ესე გაგრძელება ამ ქვეყნის მოსახლეობას აღარ უნდა და სჭირდება ცვლილებები, რომ უსაფრთხოდ გრძნობდეთ თავს, რომ მაგალითად საშუალო ევროპული ქვეყანა ჩვენზე 9 ჯერ მდიდარი აღარ იყოს, ან ამერიკის შეერთებული შტატები 16 ჯერ მდიდარი აღარ იყოს და ჩვენ შეგვეძლოს ნორმალურ პირობებში ცხოვრება. ესეთ დიცურაში თუ შევხედავთ ამ ამბავს, მე მგონია რომ მოსახლეობაც რაღაცაირად დაიჯერებს, რომ მართლა აქვს ცვლილებებს აზრი და ჩვენ არ ვემზადებით იგივე ერთ წრეზე სიარულისთვის. თქვენ ხართ ბადრი გრიგალაშვილი არის ჩვენი დღევანდელი სტუმარი დღის საუბრებისა, ის არის ოპოზიციის საერთო კანდიდატი ნაძალადევის რაიონში, მაჟორიტარობის კანდიდატი თბილისის საკრებულოსი და წარმოადგენს პარტიას გირჩი მეტი თავისუფლება. ამ არჩევნებს აქვს კონკრეტული დანიშნულება და წინსწრებით პოლიტიკოსები, მათ შორის თქვენს, ამატებთ კიდევ ამ დანიშნულებას, გულისხმობ ადგილობრივი მმართველობის ორგანოების არჩევას, კიდევ სხვა პოლიტიკურ მიზანსა და ამოცანას. რამდენად რა კომუნიკაცია გაქვთ მკაცრავად რა ინტენსივობით ამ მრჩევლთან, მოსახლეობასთან? თქვენ გყავთ კონკურენტები,
იმ კონკრეტულ რაიონში, რომელშიც ხართ წარდგენილი, მათ შორის მოქმედი გამგებელი. როგორც ვიცი, მართველი ძალისგან. როგორ მიდის ეს კონკურენცია თქვენი გზავნილების, ხელისუფლების გზავნილების, ოპოზიციის სხვა კანდიდატებისა? სინამდვილეში ამარჩევნებზე. აქ ის უმეტნი ხართ, ხო? ამარჩევნებზე არის ორი სტრატეგია. ერთი, ან გინაცვლებები, ან არ გინა. თუ არ გინაცვლებები, შენი მესეჯი ბოქსი დგას იმაზე, რომ ეს არის რაღაც ადგილობრივი მთავრობის არჩევნები, სადაც დაპირებები მოდის, აი მაგალითად ჩემი კონკურენტისგან, რომ რაღაც ბევრ სკვერს აგიშენებს, შენობებს გავარემონტებ, გზებს დაგიგებს, საკანალიზაციო მილებს გავიყვან. ეს ყველაფერი ხა არის ასრს მოკლებული. გემზე რო იყო. რატო თუ თავზე მენგრელა? გემი როცა გემი როცა იძირება, ჩვენ ხო იმაზე არ დარდობთ, გემზე გვაქვს თუ არა სამაშველო ნავები. იმაზე ვდარდობთ პირველ რიგში, რომ ჯერ გემი არ ჩაიძიროს და ეხლა გემი გვეძირება და ეს ნავები კი ბატონო მნიშვნელოვანია, როგორც მნიშვნელოვანია კორპუსების რაღაც რაღაც სიმდგრადობა და მათ შორის საკანალიზაციო მილები, მაგრამ ამ წუთას ეს ქვეყანა გვაქვს გადასარჩენი. ის წლები, რომლებიც და ის სისხლი, რომელიც დაღვარა 9 აპრილს რაღაც ქართველმა ერმა, ეს ყველაფერი გაგვიხდება ხელმეორედ გასაკეთებელი თუ ამ შანსს გაუშვებს ხელი. გაუშვებთ ხელიდან. ჩვენ მგონია, რომ ჯერ კიდე არ გვესმის ის საფრთხე, რომლის წინაშეც ეს ქვეყანა დგას. მართლა გვერდით დაგრჩება ის შენობების და ის საკანალიზაციო მილების და ის სკვერებიც, რომელზეც ახლა ჩემი კონკურენტი ისე თავგადმოდებით ლაპარაკობს, რომ თითქოს ეს არის ამ ქვეყნის და ნაძალადების მთავარი პრობლემა. ამ ქვეყნის მთავარი პრობლემა არის სინამდვილეში რუსეთი. ის, რომ ჩვენ ამ წუთას ყოველდღიურად ეს ხელისუფლება დასავლეთს ამბობს უარს. 2008 წელს სხვა არაფერი საფრთხე არ გვემუქრებოდა ის, რომ ტანკები აპირებდნენ რაღაც ტანკებით აპირებდა რუსეთს თბილისის შემოსვლას. პრინციპულად იგივე საფრთხის წინაშე ვართ. უბრალოდ ეხა ნაკლები რაღაცა, ესე ვთქვათ, ინტერვენციის საფრთხე არის. ერთ-ერთი რაღაც განსხვავება არის, რომ ლულით არ მოდიან უბრალოდ. დანარჩენი აბსოლუტურად ყველაფერი იგივეა. აქედან თუ დასავლეთი გავიდა, აი ავღანეთში რო ხედავდით კადრებს, ბორბლებს რო ეჭიდებოდა ხალხი, დაახლოებით ეს რეალობა შეიძლება დადგეს და რომელი, აი სკვერზე საუბარი ხო არაადეკვატური არის ამ პირობებში. ამიტომ ეს არჩევნები არ არის კონკრეტულად ადგილობრივი მთავრობის რაღაც პრობლემების მოგვარების არჩევნები. ეს არის ქვეყნის გადარჩენა არ გადარჩენის არჩევნები და ამიტომ აქვს ამას რეფერენდუმის შინაარსი. ჩვენ თუ ამ შესაძლებლობას კიდევ ერთხელ მეორებ გაუშვებთ ხელიდან, ძალიან გაგვიჭირდება მერე ამ რეალობის უკან მოტრიალება და კიდე ახლიდან ევროპასთან და დასავლეთთან როგორღაც კოორდინაცია. ამიტომ არის არაადეკვატური ჩემთვის ამ წუთას საუბარი იმაზე, რომ აი რაღაცნაირად ცალკე აღებულ ნაძალადებს მეუშველი და აი გამგებელი რო ვიყავი ამ პერიოდის განმავლობაში, რაღაცა ქვეყანა გადავარჩინე. არაადეკვატურია ამას. ხო, მაგრამ რას გეკითხებია, რას ითხოვენ თქვენგან? ეს მაინტერესებს კომუნიკაციაში. დიახ, დიახ. ანუ ამორჩევს პირველ რიგში, აი აქ ამორჩევს აქ იდეაში რამდენიმე კითხვა. კი ბატონო, არ მოგწონს ბიძინა ივანიშვილი და არ მოგწონს ქართული ოცნება და არ მოგწონს რომ რუსეთისკენ მიგვექაჩებიან, მაგრამ რა არის მეორე მხარეს, რას გვთავაზობთ თქვენ როგორც ოპოზიცია, რომელსაც არ აქვს მაინც და მაინც დიდი ნდობა? მოგცემთ საშუალებას იმაზე საუბრისა, რას თავაზობთ მსმენელი ყავს ხაზზე. 2988 327-ია ჩვენი ნომერი საეთერო. გისმენთ, გამარჯობა. გამარჯობა, ბალასტონ ინო მიესალმე თქვენ სტუმარს და ეს კითხვა მას თქვენ სტუმართან. ბატონო ბადრი, თქვენ სწორედ არაფასებთ რე სიტუაციას ევროს, იმიტომ რომ გემი არ იძირება, გემი გაჩხერილია რუსულ რიფებში. მაგრამ მასზე შეგიძლია თავისუფლად მოაწყო ბაზრობა, ატრაქციონი, კაზინო, სარსკიპო, ტოტალიზატორი და ასე შემდეგ. ის რაც რუსეთს აწყობს და ჩვენ არ გვაწყობს. თავი ის არის, რომ გემი აღარსად აღარ მიცურავს და რატომ არ უნდა მოაწყონ? ჩვენ ხო პუტინის ვაჭარი გმართავს და მაინტერესებს ახლა, როდესაც ბელორუსიიდან ჩამოდიან ჩერეს რუსეთი დამკვირვებლები, ხო, ბელორუსია თავის სუფრას ატარებს ზონდებ დამკვირვებლებს, ამას ვინმე აპროტესტებს? საერთოდ რა მორალური უფლებით უნდა გამოვიდნენ ჩვენთან ასეთი გამხალბებლები, როცა მთელი ევროატლანტიკური სამყარო ბელორუსიის დაწინააღმდეგოდ არის? გმადლობთ. ხო, მეს დაახლოებით თუ მიხვდი კითხვის შინაარს იყო ის, რომ თითქოს არიან რეგისტრირებული დამკვირვებლები ბელარუსიდან. მათ შორის უგანდიდან და ბელარუსიდან. იდეაში სასაცილო არის რაღაც ქართული ოცნების მცდელობა, რომ თითქოს იმიტაცია შექმნას, რომ ისინი რაღაც გამჭვირვალე არჩევნების უზრუნველყოფას აპირებენ. იდეაში ამაზე გვაქვს ოპოზიცია სამუშაო, თითოეული ხმა საარჩევნო უბანზე იყოს დაცული. მათ შორის ეხა ჩვენ თვითონ ფიქრობთ სხვადასხვა მოდელებზე, იგივე ვაპირებთ აპლიკაციის აწყობას, რომლის მეშვეობითაც ყველა ობნიდან
დამკვირვებელს, მათ შორის ამორჩეველს ექნება საჩივრის გაგზავნის საშუალება, მათ შორის ექნება ავტომატურად ოქმების ატვირთვის საშუალება დამკვირვებელს უბანზე და სანამ ქართული ეცნება სადატვირთვის ჩვენ აპლიკაციაში, რომელსაც ახლა ვაკეთებთ და საქართველოს მასშტაბით შეიკრიბება ამ აპლიკაციაში ყველა ეს ოქმი და სანამ ქართული ოცნება გამოაცხადებს CSGO საშუალებით შედეგებს, ჩვენ ვიცით რომ ისინი აცხადებენ ჯერ მაღალ შედეგს და ნელ-ნელა იწევს ხოლმე ქვემოთ, ჯერ რეგიონებიდან მოდის ხოლმე ხმები, იმიტომ რომ ქართულ ოცნებას როგორც წესი რეგიონში უფრო მეტი მხარდამჭერი ყავს ვიდრე როგორც თბილისში. ამიტომ ჩვენ წინასწარ გვინდა დავასწროთ ეს ამბავი და მათ შორის ამის საშუალებით ვეცადოთ რომ მაქსიმალურად დავისვათ თითოეული ხმა და ეს ჩასწორებული ოქმები რაც ხო წინა არჩევნებზე ეს შემთხვევები მაქსიმალურად აღმოფხვრათ. ამ მიმართულებითაც მუშაობთ და არ ვართ გაჩერებული ოპოზიცია ამის თქმამდე. ხმების დაცვა არის ამ არჩევნებზე ერთ-ერთი გადამწყვეტი ამბავი. აპლიკაცია რესურსი გაქვთ საკმარისი? იდეაში ამიტომ არის რომ რაღაც დიდი ფულადი რესურსი და რაღაც საარჩევნო მანქანა არ გვაქვს აწყობილი, ამიტომ ვცდილობ რომ მაქსიმალურად მინიმალური რესურსებით მოახსენოთ მაქსიმალური შედეგის დადება და ეს აპლიკაცია და თანამედროვე ტექნოლოგიები ამაში გვეხმარება, რომ დისტანციურად და ელექტრონულად შევძლოთ ეს რა თქმა უნდა ამ ყველაფრის კოორდინაცია. სვენელია კიდევ ხაზზე მოდით მოусმინოთ. გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობათ. გამარჯობა, ბრძანეთ. ერთი კითხვა მექნებოდა, ანუ საქართველოსი უმეტესობა ხო მართლმადიდებელი ხალხი ვართ და ეკლესიას პატივცემს ყველა უმრავლესობა და შეიძლება რაღაცას სწოდავდეთ, მაგრამ მოგვიყრიალებით მეორე დღეს მაინც სინანული გაგვაჩნია, იმიტომ რომ ჩვენი მენტალიტეტი ეს არის და ერთი რაღაცა მაინტერესებს, ანუ პოლიტიკოსობა კარგი არის, რომ აუცილებლო ამუცილებელიც არის, მაგრამ ანუ რატო ვერ მიდის ეს ხალხი იმაზრამდე თუ არ ქწამს, რატო ებრძვიან, ანუ როგორ უნდა მიუდგეთ ეკლესიას, ანუ რატო ერევა ეკლესიის საქმეებში პოლიტიკოსები, რატო ცდილობენ რომ სახელი გაუფუჭონ, შეიძლება ვიღაცა მამაო შეცოდა, მაგრამ არა, გამონაკლისი უდა უფლის დროს იყო იესო ქრისტესთან გავა. როგორ ფიქრობთ, რატო ერევიან? ანუ იმიტომ ერევიან, რომ ხალხის, ანუ მე მაგალითად ახლა იმპატიას ხმას არ მიცემ, ვინც ეკლესიას მიძაგებს და შეფარვით ზოგი აძაგებს, ზოგი თუმად უთხრის სამარეს და ანუ ამ შემთხვევაში გვაწყუებენ და მკვდები, ხო, ვის უნდა მისცე ხმა, უკვე ვეღარ ხსენ, იმიტომ რომ ერთი რეალურად ისკულისხმავთ, ვინც უთვალთვალებს თუ ანუ ცოტა რომ გამოგვიყვეთ. ზოგი უთვალთვალებს და ზოგი პირდაპირ გამოდის და რაღაც სახელებს უძახიან ეპისკოპოსებს და მეუფეებს ლანძღავენ და რაღაცა და ანუ ასეთი როგორ უნდა მოგვარდეს ეს თემა, ანუ რატო ვერ ხვდება ხალხი, რომ ანუ ეკლესიას დაანებონ თავი, ის არ წამს, იწამოს და ვისაც არ წამს აკეთოს სახელმწიფოსთან ეკლესიას, რატო ერე ბადრაუნ ეკლესიას. მადლობა ზარისთვის. 2988 ჩვენი ტელეფონის ნომერი გისმენთ. ინგლისში მე მგონია რომ ფუნდამენტურ პრობლემას შეეხო საპატრიარქოსთან იმართები ჩვენი მსმენელი, იმიტომ რომ ჩვენ ყავს ახლა ამ წუთას ხელისუფლება და მათ შორის საპატრიარქო, ეს ორი ინსტიტუტი არიან ერთმანეთთან გადაჯაჭულები და ერთმანეთთან კოორდინაციაში. ერთი მხრივ ხელისუფლებას და სახელმწიფო აპარატს ყოველთვის ჭირდება ეკლესია და ამ შემთხვევაში საპატრიარქო, რომ რაღაცნაირად მათი მრევლის მობილიზება მოახდინო საარჩევნო ყუთებსა და სანაცვლოდ საპატრიარქო იღებს სხვადასხვა პრივილეგიებს, ფულად შემოწირულობებს სახელმწიფოს გავლით. მათ შორის ჩვენ გირს კონკრეტულად გვინდა რომ გაუქმდეს კონკორდატი, ანუ კონსტიტუციური შეთანხმება სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის, რომლის მიხედვითაც უამრავი პრივილეგია აქვს მინიჭებული საპატრიარქოს და ამის მიზეზი არის ის, რომ ისინი ამ პრივილეგიების სანაცვლოდ ყველა ხელისუფლებას ეხმარებოდნენ ძალაუფლების შენარჩუნებას. სინამდვილეში არანაირი კავშირი ამ საპატრიარქოს ეკლესიასთან და ქრისტიანობასთან არ აქვს. ამას ვამბობთ ყოველთვის, რომ ეს უნდა ჩამოშორდეს სახელმწიფოს. როგორც კი სახელმწიფოს აღარ ექნება აღარანაირი როლი ეკლესიასთან ურთიერთობაში, მაშინვე მიხედავს ეკლესია თავისთავად და მაშინ მართლა შევაი ქრისტიანობა და ადამიანები იმის გამო კი არ ექნებიან ეკლესიაში, რომ მათ რაღაცა თავი შეაფარონ, თავიანთ ბნელ წარსულს ან ბნელ აწყოს მათ შორის. პირიქით ისინი იქნებიან ქრისტეს გამო. ეს არის მთავარი პრობლემა. ხალხმა კი არ უნდა დაანებოს თავი და მოსმენები რატო ხდება სინამდვილეში? იმიტომ ხდება, რომ სახელმწიფოს კონკრეტულად აინტერესებს კომპრომატები ამ ეკლესიის წინააღმდეგ, რომელსაც წინა საარჩენოდ გამოიყენებს, ან ყოველთვის გამოიყენებს, როცა დაჭირდება ეს ხალხი. ამიტომ ეს არის ფუნდამენტური პრობლემა. ჩვენ სეკულარული სახელმწიფო რაც გულისხმობს, რომ გამიჯნული იყოს ერთმანეთისგან ეკლესია და სახელმწიფო, ეს რეალობა არ გვაქვს და სანამ სეკულარიზმისკენ არ გადავდგავთ ნაბიჯებს და არ დაუახლოვდებით დასავლურ კულტურას, მანამდე მოусმენს სუსი ეკლესიას, ან ეკლესია დააშანტაჟებს რაღაცა რომელიმე მინისტრს იმით, რომ არ ვიცი, მილიონი რამით მოკლედ.
ხო, არ ვიცი რამდენად თქვენი და მსმენელის მიხედვით იმისაც თითქოს სიტყვებით რაღაც გავდა ერთმანეთს რამდენად თანხვედრაშია პოზიციები. Მადლობა ამ პასუხისთვის და დავუბრუნდები იმას თუ რას თავაზობთ ჩვენო ოპოზიციაო. Და რა არის ის მთავარი, რასაც თავაზობთ? აგერ ერთი კომენტარია 2 ოქტომბრის შემდეგ ახალი სუსი შეიქმნებაო. კი. ხო, ანუ ჩვენ იდეებს თავარი მიზანი ჩვენი სათქმელი მოსახლეობისთვის არის ის, რომ ჩვენ ვართ არა ერთ პიროვნული ხელისუფლება, რომელიც გადაიბარებს ამ ხელისუფლებას, ვართ კოალიციური ოპოზიცია, სადაც არსებობს ბევრი განსხვავებული აზრი, ბევრი განსხვავებები, მათ შორის არიან იქ ოპოზიციური პარტიები, ვისთანაც ეხლა თანამშრომლობთ, რომელთა იდეოლოგიური თანხვედრა გირც ბევრ საკითხში არ აქვს, თუმცა ეს არის არჩევნები, სადაც ყველამ თქვით, რომ გვერდზე უნდა გადადოთ ეს განსხვავებები და უფრო მთავარი ღირებულების გარშემო გავართიანდეთ, რაც არის ის, რომ ამ ქვეყანაში აღარავის აღარ უნდა შეძლოს ინსტიტუტების ამორჩილება. მათ შორის ეს არ მიღწევადი სუსი საერთოდ გაუქმებით, იმიტომ რომ აღარ დარჩეს არნაირი შესაძლებლობა იმის, რომ ვინმე სუსი საკუთარ ხელში ჩაიგდოს, აი თქვენთან რაც იყო კომენტარი, რომ თვითონ ჩაიგდებოდნენ სუს ხელშიო. ჩვენ ამაზე ვთანხმდებით, რომ სუს გავაუქმებთ. იქ რაც იქნება პატარ-პატარა ფუნქციები კონტრდაზერვის თქვა და ანტიტერორისტული, ეს შეიძლება ცალკე ორგანოებად იგივე შინაგან საქმეთა სამინისტროს შეუერთეს, მაგრამ სუსი როგორც ესეთი სათვალთვალო ორგანო ამ ქვეყანას არ ჭირდება. მათ შორის როგორი უნდა იყოს სასამართლო, ის რომ მაგალითად ის ადამიანი ვის ტყუან მართალს არჩევს, აღარ იყოს კლანის მიერ მართული და ის იყოს მაგალითად ხალხის მიერ არჩეული. აი ჩვენ გირცი დია ქონდა, რომ არჩეული მოსამართლებით დავაკომპლექტოთ მოსამართლე კორპუსი და ამას სახელმწიფო კი არ გირჩევდეს მოსამართლებს, ჩვენ ვირჩევდეთ. მაგალითად როგორი უნდა იყოს ეკონომიკა, ის რომ სახელმწიფო ჩვენი ჯიბიდან ბევრ ფულს აღარ იღებდეს და დღეს რო ყოველი 3 ლარიდან 1 ლარს ჯიბიდან გვაცლის, უფრო მეტი დაგვიტოვოს და მათ აღარ ქონდეთ მეტის დახარჯვის საშუალება. ესეთი რეფორმები გვაქვს ძალიან ბევრი. მაგალითად განათლების სისტემაში, სადაც გვინდა რომ მშობელს დაუბრუნოთ რეალურად უფლებები და მან გადაწყვიტოს როგორი ტიპის სკოლაში ასწავლის ბავშვს. ბევრი მიმართულებაა, რადგან ეს ოპოზიცია თანხმდება, რომ ისინი ეცდებიან სახელმწიფოს როლის შეასუსტონ ადამიანების ცხოვრებაში. ეს თუ მოახერხეთ, ბევრი რისკი იქნება დაზღვეული. მსმენელი, კიდევ და შემდეგ ჩემ შეკითხვაზე გადავალ. გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობათ. კიდევ მოგესალმებით. კარგი, მას ამბობ და აცხადებენ, რომ ესე გავაკეთებთ, ესე გავაკეთებთ. მაგრამ როგორ წარმოვიგინოთ, რომ ამდენი პარტია როდესაც მონაწილეობს დანაწევრებული 54-ი თუ 64-ი არის რეგისტრირებული, ხო? 50-მდე. დიახ. 50-მდე. ახლა ეს ყველაფერი სიაში გატარდება. მერე არჩევნებში მივლენ. აი ყველა სხვა ვიღაცა სეტყვის ხმა დამაკავ მომფარესო, ამდენი დამკვირვებელი და აი ესეთი ქაოტიური სიტუაცია რო ირჩევა, არ ჯობია. ეს პარტიები ნამდვილად გაერთიანებული იყვნენ ერთი საერთო იდეოლოგიის გარშე, ქონდეთ ერთი გეგმა, ერთი ამას ვიზამთ, იმას ვიზამთ, მაგრამ როგორ აკეთებენ, რა რესურსებით აკეთებენ, ამაზე არცერთი არ ლაპარაკობს და აგიჩემებია თქო რუსეთი და რუსეთში 14 პარტია მონაწილეობს. ხო, სინამდვილეში არანაირ 57 პარტია არ არის ამ გაერთიანებაში. ხო, რუსეთთან ანუ წონაწონადი როგორ იყო ის რაზე ცილაპარაკეთ, არა უკვე წავიდა და გაჩიშამს მენელმა. ანუ იდეაში რუსეთი პრობლემაა მოკლედ, საკამათო არაფერია, მაგრამ გისმენთ რა სიტუაცია. ერთი ამბავი არის აქ, რაც იდეა შეიძლება არიცოდეს მენელმა, რომ აქ მე რაზე ცაუბრობ საერთო ოპოზიციურ შეთანხმებაზე, ეს არის კონკრეტულად 4 პარტიას შორის. ნაციონალური მოძრაობა, დროა, რომელსაც ელენე ხოშტარია წარმოადგენს, ევროპული საქართველო, რომელსაც ახლა ამ მომენტში გიორგი ნონიაშვილი არის მაგალითად, ჩუღურეთში საერთო მაჟორიტარი კანდიდატი და ასევე გირჩი მეტი თავისუფლება. და ეს 4 პარტია ცდილობთ კოორდინაციას სხვადასხვა მიმართულებით. ერთი იყო საარჩევნო ნაწილში, მაგალითად მაჟორიტარულ ოლქებში თბილისში ნაციონალურ მოძრაობამ საერთოდ დათმო და გვერდზე გაიწია და დაუჭირა მხარი ამ სამი პარტიიდან საერთო მაჟორიტარ კანდიდატებს, მათ შორის მეც და სანაცვლოდ ჩვენ ვთქვით, რომ ნიკა მელიას მერის არჩევნებზე დაუჭერთ მხარს. ესეთი ბარტერი მოხდა და ეს ბარტერი და ეს გაცვლა სინამდვილეში ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მზად ვართ ერთმანეთთან თანამშრომლობისთვის და კოალიციური მთავრობასთან ამას გულისხმობს, რომ ჩვენ გვაქვს თანამშრომლობის რესურსი. ეს უკვე ერთხელ ვაჩვენეთ. ამის გაგრძელება არის ხა, რაც უკან ხდება ამ წუთას და ძალიან მალე ეს გასაჯაროვდება. ჩვენ გვაქვს საუბარი ამ კონკრეტულ თემებზე, როგორი უნდა იყოს სასამართლო, ეკონომიკა, არ ვიცი, როგორი უნდა იყოს სახელმწიფოსთან, ეკლესიასთან ურთიერთობა. ამ ყველაფერზე ვსაუბრობთ ეს 4 პარტია. ძალიან მალე გვექნება შეთანხმება, რომელშიც ეწერება კონკრეტულად ის რეფორმები, რომელსაც ერთად კოალიციურად შევცვლით, მაგრამ იმიტომ კი არ შევცვლით ამას, რომ რაღაც ყველა ეთანხმება. სხვა გზა
გზა არ გვაქვს, ანუ ერთმანეთის გარაშე ჩვენთვის ფიზიკურად შეუძლებელია ამ იდეების გატანა. აი ნაციონალურ მოძრაობას ძალიანაც რომ უნდოდეს ისე რეფორმირება თქვა შინაგან საქმეთა სამინისტროსი, როგორც თვითონ წარმოუდგენია, ფიზიკურად არ ეყოფა მანდატების რაოდენობა, დაჭირდება გირჩი. როგორც გირჩს მაგალითად ძალიანაც რომ უნდოდეს სასამართლოს რეფორმირება, დაჭირდება ნაციონალური მოძრაობის ხმები იმისთვის, რომ რეალურად პარლამენტში კონკრეტული კანონპროექტი გაიტანოს. ამიტომ ამ კოალიციის და ამ წინასწარი თანამშრომლობის გარეშე ნაკლებად წარმოვიდგენია მე რაიმე ცვლილება. უბრალოდ ეს შინაარსი აქვს ამ ერთობას და ეს მართლა არის ერთი ღირებულების გარშემო გაერთიანებული ერთობა, რომ აღარ გვინდა რუსეთი და გვინდა ცვლილება. ბევრი დრო არ დაგვჭირდა იმისთვის, ის რაზეც თქვენ ლაპარაკობთ, ცდება ადგილობრივი თვითმმართველობის კომპეტენციებს, ეს ერთი. მეორე, ვიცით პარალელური ამოცანა, ვილაპარაკეთ ამაზე. ეს არის ვადამდელი არჩევნების მიღწევა. ამის გზად სახელდება ის ოპოზიციის მხრიდან და არა მხოლოდ თქვენი ერთობისა, არამედ სხვა ოპოზიციური ძალებისგანაც, რომ 53% არ უნდა დაუთმონ მართველ ძალას. მერე რა ხდება? და მთავარი კითხვა, და გაძლევთ დროს ამისთვის ახლა რომ გვიპასუხოთ, შედეგების და ხმების დაცვა ახსენეთ თქვენ და ილაპარაკეთ, რომ ამას ვაპირებთ, ამას ვაპირებთ. რა შემთხვევაში აღიარებს ოპოზიცია კონკრეტულად თქვენი 4 პარტიის ერთობა არჩევნების შედეგებს? ხო, იმით რა დავიწყო თავიდან, თვითმმართველობის შინაარსით ამ არჩევნებს, ზოგადად ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ეხლა გვაქვს დრო. სულაც რომ ჩავთვალოთ, რომ ეს არჩევნები არის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები და ამას არ აქვს რეფერენდუმის შინაარსი, აი ეს 53%-იანი ზღვარი თქვენ რას თქვით. დღეს რეალურად ჩვენ თვითმმართველობა მაინც არ გვაქვს. დღევანდელი ჩვენი თვითმმართველობები არიან ჩამოკიდებული ცენტრზე, მაგალითად. ან სამარჩევნების შემდეგ არ იქნება განსხვავებული. ხო, ანუ თუ ასე შევხედავთ, რომ ეს თვითმმართველობის არჩევნები არის და ჩვენ არ ვემზადებით საპარლამენტო არჩევნებს, სადაც ფუნდამენტურად უნდა მოხდეს იგივე თვითმმართველობის რეფორმა, ისევ იგივე რეალობა დარჩება, როცა მაგალითად ხაშურის ბიუჯეტს გეგმავს თბილისი, როცა ხაშურის ქონებას განკარგავს თბილისი, როცა ხაშურის პოლიციის უფროს ნიშნავს თბილისი, როცა ხაშურის მოსამართლეს ნიშნავს თბილისი. ანუ ყველაფერი მაინც თბილისთან მოდის. არანაირი თვითმმართველობის რაღაცნაირი დეცენტრალიზაციის მანიშნებელი, არანაირი ჩანასახი ჩვენ კანონმდებლობაში არ არსებობს. ამიტომ ჩვენ თუ გვინდა რეალურად ნამდვილი თვითმმართველობა და თუ გვინდა რომ მართლა რეალურად დააღწიოს ამ ქვეყანამ ჭაობს თავი, ჯერ უნდა დავტესტოთ ჩვენი რაღაცნაირად ლეგიტიმაცია ამ ხელისუფლების ამ რეფერენდუმის სახით. ამიტომ ქართული ოცნება ეხლა ცდილობს ეს არჩევნები აქციოს თვითმმართველობის არჩევნებად, რომელთაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ გვაქვს. ჩვენ პირიქით გვინდა რომ ეს ვაქციოთ რეფერენდუმად. ეს არის რეფერენდუმი. თუ 53%-ს ვერ აიღებს ქართული ოცნება, ჩვენ გამოვიყენებთ ყველა ლეგიტიმურ საშუალებას იმისთვის, რომ ეს ხალხი მართვის ადავებს ჩამოაცილოთ. როცა ვიღაც მოდის და რაღაცას გიბრძანებს, მას ლეგიტიმაცია უნდა ქონდეს. მაგრამ ჩვენ შალმიშელთან კონკრეტულად ევროკავშირში გავაფორმეთ შეთანხმება, რომ თუ 53%-ს ვერ გადაწდება ქართული ოცნება, მათ ლეგიტიმაცია არ ექნებათ და ამის საფუძველზე ჩვენ ყველა მეთოდით ვეცდებით. მაგალითად, ეხლა თუ არის ჩვენი რაღაცნაირად კლიენტი რესურსები მოტივირებული იმისკენ, რომ შევძლოთ 53%-ის ვერ აღება ქართული ოცნების მიერ, შემდეგ იქნება იმაზე მიმართული, როგორ გაუშვათ ეს ხალხი სახლში ბევრი საშუალებით მათ შორის. და ბოლო კითხვა გქონდათ, მე მგონი. რა შემთხვევაში ჩათვლით? ხო. არჩევნების შედეგებს აღიარებ? რა შემთხვევაში აღიარებ? აი გაქვს თუ არა რაღაც ნიშნულები? კი, ანუ იდეაში ძალიან მეეჭვება იგი, ყველა კვლევა დასტურებს, რომ ქართული ოცნება 40%-ამდეც კი ვერ აღწევს. ეს მგვაძლევს იმის რაღაცნაირად ვარაუდის საფუძველს, რომ მათ რეალურად ამ ქვეყანაში დღეს ლეგიტიმაცია არ აქვთ. იგივე ედისონ რისერჩის კვლევები რო ავიღოთ, რომელიც არჩევნების წინ 2-3%-ის ცრომილებით არის ხოლმე რეალურ შედეგებთან, მავი იქ უწერია კონკრეტულად 35%-ის ფარგლებში. ამას არ აღიარებს მართველი ძალა. არ აღიარებს, ხადია. არ აღიარებს. მათ შორის ედისონ რისერჩის შედეგები თითქმის დაემთხვა CSGO-ს შედეგებს საპარლამენტო არჩევნებზე. ამიტომ დიდი ვარაუდის საფუძველი არის, რომ ისინი 40%-ს ვერ იღებენ, მაგრამ ჩვენ გვექნება ბევრი მექანიზმი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რაც მოგცემს გადამოწვევის საშუალებას, რამდენად გაყალბდა ეს არჩევნები. ამის შემდეგ ჩვენ თუ ჩავთვალეთ, იმდენად გაყალბდა, რომ ამან არსებითად იქონია ზეგავლენა საბოლოო შედეგებზე, იგივე იმაზე, რომ
3% აიღო ქართულმა ოცრება. ამის მერე დაუფიქრდებით იმაზე, რომ არალეგიტიმურად ცნოთ მათ შორის ეს არჩევნები, თუმცა ამას ჭირდება კონკრეტული ფაქტები და მტკიცებულებები. ამიტომ ეხლა მობილიზდებით ოპოზიცია, გარდა თემებისა და გარდა რაღაცა კანდიდატებისა, იმაზე, რომ მაქსიმალურად იყოს სადამკვირვებლო მისიები წარმოდგენილი უბნებზე, მაქსიმალურად იყოს ყველა ხმა დაცული და მაქსიმალურად იყოს აღრიცხული, უკვე დათვლილი ხმები, რომ პოსტფაქტუმ ვერ შეძლოს ვერაფრის ჩასწორება და გაყალბება ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ. ყველა მისის უკვე, მაგრამ კიდევ გავიმეორებ, რომ 53% რა დოკუმენტში წერია, ის დოკუმენტი გააუქმა თავისთვის ყოველ შემთხვევაში ქართულმა უცნებამ, გამოაცხადა, რომ ეს აღარ მოქმედებს. იმ დოკუმენტში შეთანხმებაში 19 აპრილისა წერია ქართული ოცნების 2021 წლის 16 აპრილის შეთავაზების შესაბამისად ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები დაინიშნება 24 წელს, იმ შემთხვევაში თუ 2021 წლის ოქტომბრის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში პარტია ქართული ოცნება მიიღებს ნამდვილი პროპორციული ხმების 53%-ზე ნაკლებს. ამ პირობას, ასე ვთქვათ, აუქმებს მართველი ძალა. თქვენ ახსენეთ რამდენჯერმე ლეგიტიმურ ინსტრუმენტებს თუ ლეგიტიმურ გზებს გამოვიყენებთ, თუ კი ნაკლებს აიღებს, რომ მისი ლეგიტიმაცია დავაყენოთ ეჭქვეშო. ერთი გზამანი შეიძლება უკვე დასახელდეს თუ მაგაზე სიმართლეგითად კონკრეტული გეგმები მაგაზე არ არსებობს. ერთ ეხლა ამ წუთას პირველი გეგმაა, რომ 53% ვერ აიღოს. აი ქართულ ოცნებას რაც შეეხება, ანუ ეგ რატომას თქვა, რომ ჩვენ აღარ ვართ ამ შეთანხმებაში? 1%-ით რო ავიღოთ, 1%-ით არ ავიღოთ. პარლამენტო არჩევნებს თავისი დრო აქვს და მაშინ ჩატარდება. კი ბატონო, ანუ ეხლა ესენი ცდილობენ, რომ დახატონ სურათი, რომ თითქოს ამ დოკუმენტს არ ემორჩილებიან, რადგან ქართული ოცნების ამორჩეველი და იგივე ადმინისტრაციული რესურსი უყურებს იმას, ამ ხელისუფლებას რამდენად შეუძლია კიდე ძალაუფლების შენარჩუნება. ეხა ირაკლი კობახიძე კონკრეტულად დადის ყველგან და ამბობს, რომ ჩვენ ნებისმიერ შემთხვევაში შევინარჩუნებთ ძალაუფლებას, იმ შემთხვევაშიც კი თუ არ დავიცავთ შარლ მიშელის შეთანხმებას და 53%-ს ვერ ავიღებთ, ამის მიუხედავად ჩვენ არც წასვლას არ ვაპირებთ. ეს არის მათი რიტორიკა, რომ კონკრეტულად ამორჩეველი დაამოტივირონ მათი და მიიყვანონ საარჩევნო ყუთებთან, რადგან როცა შენ ხვდები ამორჩეველი, რომ იმ ხელისუფლებას, რომელსაც ხარ უნდა დაუჭირო, არნაირ მომავალი არ გააჩნია, შეიძლება საერთოდ აღარ მიხვიდე საარჩევნო ყუთებთან. ამიტომ ეს არის მათი რიტორიკის მიზანი, მაგრამ ეს არ არის ჩვენთვის ოპოზიციისთვის რაიმე ხელშემშლელი ან ჩვენი კონკრეტული პოლიტიკური გზის რაღაცნაირად გადამხვევი სადმე, ანუ იმიტომ რომ ჩვენ ამას უყურებთ როგორც შეთანხმებას მათ შორის დასავლეთთან, სადაც პირობა დავდეთ და ჩვენ ამ პირობას შევასრულებთ. თუ ქართული ოცნება ვერ აიღებს 53%-ს, ყველა ლეგიტიმური ინსტრუმენტს კიდე ერთხელ მეორე გამოვიყენებთ, რომ ეს ხალხი მოვიშოროთ. მათ შორის ჩვენ ვიცით გამოთქვა, ხო, როცა უსამართლობა ხდება კანონი, დაუმორჩილებლობა ხდება მოვალეობა. ამიტომ არ დავემორჩილებით არაფერს. ეს მარტივად ვამბობ, თუ 53%-ს ვერ აიღებს ქართული ოცნება კონკრეტულ გზებზე, გზაში მოვიფიქრებთ და ყველა რესურსი მივართავთ ამისკენ. ეს თქვენი პასაჟი, ამ პასაჟს ეხმიანება თუ რობები ერთმანეთს, თუ როგორც არის, კიდევ ერთი რიტორიკა ქართული ოცნების მეძულებული ვარ. ეს გავახმოვანე, იმიტომ რომ ჯერჯერობით წარუმატებელია, ჯერჯერობით ისე იმედს ვიტოვებ ჩვენი მცდელობა ქართული ოცნების წარმომადგენლები აი ამ საარჩევნო მასპინძლობაში ჩვენს ეთერებში ესე ვთქვათ, მოვიწვიოთ ჯერჯერობით ასეა, არ ყოლია მათი კანდიდატები, არც მაჟორიტარი, არც მოკლედ. დადიან და გზებზე ლაპარაკობენ. ერთი რიტორიკა კიდევ არის, რომ ოპოზიცია, და ვიცით ეს მეორდება, ოპოზიცია ემზადება არეულობისთვის, ოპოზიცია არ დაეძებს კამპანიას თვითმმართველობის არჩევნების არსებითა და მშინარს, არამედ ემზადება 3 ოქტომბრისთვის, ანუ არჩევნების შემდგომი დღისთვის და არეულობისთვის. ცხადია, ეს ქართული ოცნების რიტორიკა დამახასიათებელია წინა საარჩევნოდ ყოველთვის, რომ დახატონ ოპოზიცია როგორც მონსტრად, რომელსაც არ უნდა ამ ქვეყანაში მშვიდობა და უნდა რაღაც რევოლუცია და ის, რომ ერთპიროვნულად კიდე აქ ვიღაცა მოაჯდეს. ამის წარმატება წარუმატებლობას ნახავთ ჩვენ არჩევნების დღეს, თუ შედეგები როცა იქნება, რაც იქნება. ამას რას, ხო? კი, ანუ ზუსტად ამის სადემონსტრაციოდ, რომ ჩვენ რეალურად მართლა გვაინტერესებს ამ ქვეყანაში, ერთი მხრივ შვიდობა და მეორე მხრივ შვიდობიანი გზით მოპოვებული ხელისუფლების გზით სრულებები, ამის დემონსტრირებას ვცდილობთ იმით, რომ საარჩევნო ყუთებთან მოიყვანოთ მაქსიმალურად მეტი ხალხი. ჩვენ სულელები არ ვართ და მატყუარები არ ვართ, როცა მათ შორის თქვენი ეთერის საშუალებით ეხა მე 24 წლის ადამიანი, რომელსაც არნაირი სხვა ინტერესი არ მაქვს, რომ ამ ქვეყანაში სრულება მოხდეს და სადღაც გაქცევა არ მომიწიოს, არ ვიტყუები, როცა ამბობ, რომ არჩევნები
არჩევნებზე მისვლა არის მნიშვნელოვანი. ჩვენ რო არჩევნებზე მისვლა არ გვაინტერესებს ხალხის და გვაინტერესებს რაღაც არეულობა, აღარც დაუცდით ამ ამბავს და საერთოდ ფეხებზე დავიკიდებდით ამ მოწოდებებს რო არჩევნებზე უნდა მიხვიდეთ. ამიტომ გვინდა ბევრი ხალხის არჩევნებზე მისვლა, რომ ამ ხელისუფლებამ შეიგნოს, რომ მათი აღარ არის ხელისუფლება. უმრავლესობა ამ ქვეყანაში ამბობს საპირისპიროს, რომ მათ მობეზრდათ ეს განუკითხაობა, რომელიც არ მხოლოდ 9 წელი, არამედ უკვე 30 წელია გრძელდება ამ ქვეყანაში და ბიძინა ივანიშვილმა უბრალოდ წარმატებით გადაიბარა ეს საბჭოთა მემკვიდრეობა, რომელიც რაც დამოუკიდებლობის მოპოვების მერე მაინც ვერ დავამთავრეთ ამ ქვეყანაში. ამიტომ კიდე ერთხელ ვეუბნები თქვენ მაყურებელს, რომ მათ ისინი უნდა მოვიდნენ 2 ოქტომბერს და შემოხაზონ ნებისმიერი გარდა 41-ისა. დიდი მადლობა, ბადრი გრიგალაშვილი იყო ჩვენი სტუმარი, ოპოზიციის საერთო კანდიდატი მაჟორიტარობისა თბილისის საკრებულოში ნაძალადევის რაიონში. დღის საუბრები ამით დასრულდა. დიდი მადლობა ჩვენს აუდიტორიას. გემშვიდობებით 17 საათსა და 15 წუთამდე.